Okay, salomit მეგობრებო, მე ვარ ჯარჯი, ვინც პირველად შემოუერთით ამ არხს. აქ იდება ბევრი საინტერესო ინფორმაცია და ბევრი საინტერესო და გასართობი ვიდეოც ავტომაყვაუთებს. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას თქვენ, ვინც გვერდში მიდგახართ. ხლა კი სანამ დავიწყებთ ვიდეოს, თქონა იქნება გამოიწეროთ არხი, მის გვერდზე პატარა ზარუკას დააკლიკოთ. მოიწეროთ და გააზიაროთ ეს ვიდეო. დღეს კი ვისაუბრებთ RX8-ის ერთ-ერთ გამორჩეულ დეტალზე, თვითმკვლელ კარზე. რომელიც გამოიყურება აი ასე. საუბარს დავიწყებ იმითი, თუ რატომ დაირქვა ამ კარს თვითმკვლელი. ძველ დროში ზოგიერთი მანქანის კარი იკეტებოდა აი ასე, ხოლო დღესდღეობით თანამედროვე მანქანების კარი იკეტება სტანდარტულად, ჩვეულებრივად და თუ გავითვალისწინებთ მანქანის მოძრაობის მიმართულებას, კარი უბერავს პირდაპირ კარის საწინააღმდეგოდ და მას ხურავს. ხოლო თვითმკვლელი კარის შემთხვევაში შანსი იყო გაღებულიყო ეს კარი და საფრთხე შეექმნებოდა მის მგზავრს. ამიტომაც დაერქვა თვითმკვლელი. ხოლო ჩვენ შემთხვევაში ეს პრობლემა არ არის, რადგან ჯერ იკეტება უკანა კარი, ხოლო შემდეგ მეორე კარი. აქედან გამომდინარე, შანსი არ არის გაიღოს უკანა კარი. ახლა კი რამოდენიმე მაგალითი, თუ რატომ არის კარგი თვითმკვლელი კარი ჩვენს მანქანაში. დავიწყოთ იმითი, რომ ეს კარი თვითონ კუპესგან განსხვავებით არის საკმაოდ მოკლე, სედანივით არის, ხოლო უკანა კარი კი უფრო მოკლეა. შესაბამისად პარკირების დროს საკმაოდ გამოსადეგია. ჩემი პირადი გამოცდილებიდან მინდა ვისაუბრო, ვისაც ბავშვი ყავს, ძალიან გამოსადეგია, რადგან ძალიან მარტივად შეიძლება ჩავსვათ ბავშვი, რადგან აქ არც ბარი გვაქვს, არაფერი, ხელს არ გუშლის, პირდაპირ გაიღება არის ერთიანი. ჩავსვათ ბავშვს, ან ზურგ ჩანთას ჩავაგდებთ, ძალიან მოსახერხებელია. დავხურავთ. ასევე არის ბავშვისთვის უსაფრთხო, რადგან როდესაც ეს კარი დაიხურება, იგი ვეღარ შეძლებს გააღოს უკანა კარი და არის კუპესავით ჩვეულებრივად. ასევე ძალიან მოსახერხებელია მგზავრის ჩაჯდომა. პირდაპირ შეიძლება ჩავჯდეთ. არანაირი სიდენის გადაწევა. ასევე ეს კარი არის ძალიან მსუბუქი, რადგან მას არ გააჩნია ელექტროშუშები. აქვს აი ესეთი გასახსნელი. და ეს კიდევ ერთი მიზეზი არის, თუ რატომ არის RX8 გამორჩეული. იგი არის კუპე, რომელსაც აქვს 4 კარი. მადლობა, რომ გვიყურეთ. არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა. გააზიარეთ ეს ვიდეო და მოიწონეთ. ხოლო მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.